Zustat 97 წლის წინ 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. თუმცა საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმა ცნეს, არსებობა 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. ქვეყანამ დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ, 1991 წელს 31 მარტის საყოველთაო რეფერენდუმის საფუძველზე შეძლო. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით კულტურული ღონისძიებები გაიმართა ჭიათურაში. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ყვავილებით შეამკეს გმირთა მემორიალები და 26 მაისისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს დაესწრნენ. ბრძოლა კვლავ გრძელდება, შრომა კვლავ გრძელდება, ქვეყანას აღორძინება ჭირდება, ქვეყანას ფეხზე დადგომა ჭირდება. მტერი არ გამქრალა, მაგრამ ჯერა იმისა, რომ თითეული საქართველოს მოქალაქე, როგორც ჯერ არს, იქნება ქვეყნის ადარაჯოზე. ჩვენი მუნიციპალიტეტი ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ 300-მდე ვეტერანს ითვლის, მათ შორის 29 სამწუხაროდ გარდაცვლილია. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სოციალური პროგრამებით გათვალისწინებულია როგორც ვეტერანებზე, ასევე გარდაცვლილთა ოჯახებზე ფულადი თანხა 200 ლარის ოდენობით, რომელიც გადავეცით ვეტერანებს. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს და ვისურვებ, რომ სულ მალე ერთიან გამთლიანებულ საქართველოში გვეცხოვროს. მე მინდა სრულად საქართველოს მიულოცო ეს ბრწყინვალე დღე, უსურო სულად თავისუფალ და მშვიდობიან საქართველოში გვეცხოვროს. მათ მოგვიანებით 1924 წელს ეროვნული აჯანყების მსხვერპლი გმირების მემორიალი ყვავილებით შეამკეს. სულხან მახათაძემ განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა ამ მემორიალის მნიშვნელობაზე და აღნიშნა, რომ მას საქართველოში ანალოგი არ აქვს. ჩვენ ისტორიულად ყოველთვის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის, ჩვენი თვითმყოფადობის გადარჩენებისთვის ყოველთვის ვიბრძოდით, მაგრამ ებრძოლა ხანდახან კრახი სრულდებოდა. მინდა ზოგადად სონა მივაგოთ ყველა იმ ადამიანებს, ვინც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ზვარაკად თავი შესწირა. ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევა გვჭირდება იმისათვის, რომ არ არის მარტო დამოუკიდებლობის მოპოვება. საქართველომ არაერთხელ მოიპოვა დამოუკიდებლობა და დაკარგა, მაგრამ ის შენარჩუნებას უფრო მეტი ძალისხმევა და შრომა ჭირდება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა საქართველოსთვის. მე მინდა სრულად საქართველოს მიულოცო ეს ბრწყინვალე დღე, უსურო სულოსე თავისუფალ და მშვიდობიან საქართველოში გვეცხოვროს. პირადად მონაწილე ვარ ცხინვალის ომის, სამაჩაბლოს ომის მონაწილე ვარ და იქ ყველაფერი ნამდვილი ომი რაც იყო, გადავეტანეთ გაცატანი, ბევრი დაგვეღუპა. და ვინც შევდიოდეთ იქ, არავინ არ ფიქრობდა, თუ ვინმე სოციალი გამოვიდოდ უკან. ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩემი წვილი შევიტანე იმ ბრძოლებში, უხედავად იმისა, რომ დღეს ისევ ჩვენი იურისდიქცია და იურისდიქცია არ მოქმედებს ცხინვალის რეგიონზე, მაგრამ მოვადრომე მაგის წმენა მაგ 26 მაისი აღნიშნეს ჭიათურის სამხატვრო სკოლის მოსწავლეებმა. მათი ნახატების გამოფენა კულტურის სახლის წინ მოეწყო. 26 მაისი ის დღეა, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა და ამისათვის ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა, იმიტომ რომ ჩვენ გქონოდა საკუთარი ენა. ეს არის ჩემი ნახატი, რომელზედაც ასახულია დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ნამუშევარი. როგორც ხედავთ, ამ ნახატში ასახულია, როდესაც უკვე დაბრუნებულია ჯარისკაცი ომიდან, რის შედეგადაც მან დაკარგა ფეხი. მისი ცოლი გახარებულია, რომ დაბრუნდა, მაგრამ ნაწყენია იმაზეც ასევე, რომ ფეხი აქვს მოჭრილი, ასე ვთქვათ. ამ დღეს საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა, გახდა დემოკრატიული სახელმწიფო, აირჩიეს დემოკრატიულად მისი მმართველი. მართალია შემდეგ დაუკარგეთ ისევ დამოუკიდებლობა, მაგრამ წლების შემდეგ ისევ მოვიპოვეთ და ვფიქრობ, რომ თითოეული ქართველისათვის მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე. ჭიათურა საჩხერის მწერალთა გაერთიანებამ 26 მაისი თემატური საღამოთი აღნიშნა და მარიკა ბარათაშვილის წიგნიდან 100 წლის გადმოსახედიდან წაიკითხეს ნაწყვეტი დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. მოგვიანებით მოსწავლეებმა ასფალტზე ხატვა გამართეს და ამით 26 მაისი აღნიშნეს და ერთმანეთს საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მიულოცეს.
ახალი საქართველოს დროშა და ასევე იაკარუსეთს მასთაზე აქვს საქართველოს დროშა გაკეთებული. დღეს არის ძალიან ბედნიერი დღე. ისაც მე ვამაყობ. მე დავხატე ეკლესია და მე მგონია რომ ეკლესია როგორც არის შვიდი და სიყვარულით სავსე ისე იქნება ჩემი საქართველო. ასევე მტრედი და ბუშტები. მტრედი არის როგორც სიმშვიდობის სიმბოლო და მას მოაქვს მშვიდობა, სიყვარული, თავისუფლება. ასევე მე მინდა ყველა ქართველ ადამიანს მიულოცო დამოუკიდებლობის დღე. სხვადასხვა სახის ღონისძიებები ჭიათურაში მთელი დღის განმავლობაში გრძელდებოდა.